როგორ ხარ? კარგად, თავად როგორ ხარ? კარგად, მადლობა. აზროვნების აკადემიაზე უნდა ვისაუბროთ, ეხლა არის უცნობი მაყურებლისთვის, სოციალურ ქსელში მithumetes ძალიან აქტიურად არის აზროვნების აკადემია წარმოდგენილი. ეხლა მე მაინტერესებს, რატომ შეიქმნა ზოგადად აზროვნების აკადემიის ფილოსოფ სოკრატესეული დასახელებით. ვიცით, აზროვნება ძალიან მნიშვნელოვანია, მე უფრო კარგად გავშლით, მაგრამ პირველად რატომ შეიქმნა? საიდან გაჩნდა ამის იდეა? აზროვნების აკადემია დაებადა ორ შესანიშნავ ადამიანს, ოტო ყვირალაშვილს და თორნიკე ასლანიშვილს და თავიდან ეს იყო ერთგვარი რაღაც სალონური საუბრების ციკლი და შემდგომ უკვე როდესაც თქვათ ამან დიდი მოწონება დაიმსახურა ხალხში და ჰქონდა ესეთი მართლა სერიოზული სიღრმისეული ფიდბექი შემდგომ გადაწყვიტეს ბიჭებმა რომ ჩამოეყალიბებინათ უფრო ისეთი აკადემიური სახის დაწესებულება რომელმაც შეითავსა საკვირაო სკოლის ფუნქციაც შემდგომ დაემატა ბაღი საბავშვო ბაღი გამომცემლობა რომელსაც წიგნს ახლა მოგავთით გაფართოვდა შეთ მაგრამ აი ვინ იყვნენ ისინი ვინც თქვათ აი ამ სალონურ საუბრებში იღებდნენ მონაწილეობას ან კონცეფცია რაზეც იყო დამყარებული ხო თქვათ ვინ იყვნენ ისინი ვინც იღებდნენ ამაში მონაწილეობას მწერლები ფსიქოლოგები, ფილოსოფოსები და ასე შემდეგ, ხო? მეგონი თორცდები. კი, ძირითადად აქცენტი კეთდებოდა აი ამ სამ სფეროზე: ლიტერატურა, ფსიქოლოგია, ფილოსოფია. ანუ ეს იყო მთავარი წამყვანი, ასე ვთქვათ, ლოკომოტივი ამ ყველაფრის. ფილიალები იხსნება რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში. კარგი, მოდით მაშინ კიდევ ვისაუბროთ ბაღთან დაკავშირებით. მოზარდებზე გადაყვედით, იმისთვის რომ მოზარდების რაღაც აზროვნებისთვის გავითარების ხელი შეგეწყოთ. აი, ბაღის კონცეფცია რა არის? რა სწავლობენ მოზარდები ახალგაზრდები? იცით 2017 წლიდან ფუნქციონირებს აზროვნების აკადემია და საკმაოდ კარგი გამოცდილება დაგროვდა, მაგრამ ეს უფრო საგანმანათლებლო სივრცეა და იყო ხშირად რეკომენდაცია, კონსულტაცია, ტრენინგები, სალექციო შეხვედრები და ერთხელაც დავწყვიტეთ რომ შევქმნათ სერვისი, რომელიც იქნება იმ ღირებულებების მატარებელი და იმ რეკომენდაციების მატარებელი, რასაც თქვათ პედაგოგებს ვასწავლით, მშობლებს, ბავშვებს და ამიტომ 2020 წლიდან უკვე დავგეგმეთ ეს და გადავწყვიტეთ რომ გაგვეხსნა საბავშვო ბაღი. საინტერესო და განსხვავებული რაც აქვს ამ საბავშვო ბაღს არის ის, რომ მაქსიმალურად კონცენტრირება ხდება ბავშვის ინდივიდუალურ შესაძლებლობებზე. ეს ეხმარება არა მხოლოდ პედაგოგს, არამედ მშობელს პირველ რიგში, აღიაროს თავისი შვილის შესაძლებლობები და სწორად დაგეგმოს იმ საჭიროებებისთვის კონკრეტული აქტივობები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ. ჩვენთან პედაგოგები არიან ფსიქოლოგები და ისინი მუდმივად გადიან სუპერვიზიას და მხარდაჭერას სპეციალისტებისგან. ან 2-დან 6 წლამდე. 2-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის, დიახ. კი ბატონო. და ძირითადად რა თემების გარშემო ხდება მათთან საუბარი. ესე იგი, ნორმის ცნება ხომ არსებობს ფსიქოლოგიაში, ვთქვათ 2-დან 3 წლამდე, ასე კი ბავშვი რა უნარებს უნდა ფლობდეს. აქ არის როგორც ბიოლოგიურ, ისე ფსიქოლოგიურ და სოციალურ საჭიროებებზე საუბარი. და აი ეს ნორმის ცნება აღებული, ვთქვათ, აი ამ ნორმის ფარგლებში რამდენად არის ეს ბავშვი, რა ძლიერი მხარე აქვს და რამდენად აკმაყოფილებს ამ ნორმას და რა საჭიროებები აქვს. ეს არის უფრო მეტად მასტიმულირებელი, ესე ვთქვათ, არ არის სადიაგნოსტიკო სახის გეგმა და შეფასება, ეს არის ორიენტირებული, როგორ უნდა დავგეგმოთ შემდგომ აქტივობები. პირობითად თუ გვაქვს კონკრეტული ლიტერატურა ან თემა, რაზე ვაკეთებთ აქცენტს, რომელ ტექნიკებზე ვაკეთებთ, თუ თქვათ ნატიფი მოტორული უნარების განვითარება საჭირო აქტივობები უფრო მეტად ინტენსივობით იგეგმება ამ მიმართულებით. სხვადასხვა აქტივობებია, ეს არის მეტყველების სავარჯიშოები, ვთქვათ, ეს არის ნატიფი მოტორული უნარების სავარჯიშოები, სენსორული აქტივობები ძალიან დიდად ხდება, ამაზე აქცენტირება, არტ-თერაპია, ზღაპარ-თერაპია. აქ არის საუბარი ტიპიური განვითარების ბავშვებზე, მაგრამ რა თქმა უნდა აქცენტი გვაქვს ასევე არატიპიურ ბავშვებზეც, ვინაიდან ინკლუზიური განათლება ეს არის ის, რაც სახელმწიფომ კანონით უკვე დააკანონა და ჩვენც ვაღიარებთ იმას, რომ განსხვავებულობა არის ნორმა. რამდენი საათი გრძელდება ეს? ჩვენი ბაღი არის 9-დან 7 საათამდე, დილის 9-დან 7 საათამდე, მთელი დღის განმავლობაში. კვება შედის 4-ჯერადი კვება, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტით ვამარაგებთ ჩვენს ბაღს. ყველაზე საინტერესო ჩართულობა რაც გვაქვს, ეს არის მშობლების აქტიურობა, იმიტომ რომ ესეთი შეთავაზება გვაქვს ჩვენს მშობლებთან, რომ ჩვენს გვერდით იყვნენ და ჩვენ ვიყოთ მათი მხარდამჭერნი. არ ვთავაზობთ მშობელს მხოლოდ ჩვენს სივრცეში, ესე ვთქვათ, იდეალურ გარემოს, ჩვენ ვეუბნებით, რომ თქვენს სივრცეშიც უნდა გაგრძელდეს ეს. შესაბამისად, მშობელთა კომუნიკაცია, მათი მხარდაჭერა და გაძლიერება, ტრენინგები და ლექციები სისტემატიურად ხდება. აზროვნების მნიშვნელობა რამდენად დიდია ბავშვებში, მათი
კრიტიკული აზროვნება. კი ბატონო, აქცენტი ამაზე კეთდება, ჩვენ გვაქვს ისეთი შეთავაზება, მაგალითად, როგორიც არის ზღაპარი და ეს ზღაპარი არ არის რაღაცა ჩვეულებრივი ზღაპარი, იმიტომ არ უყვებით, რომ უნდა მოვყვეთ, ჩვენ მუდმივად ვუკავშირებთ, თქვათ, მათ გამოცდილებას, მათ ქცევას, შემდგომ ხდება წარმოსახვაზე მუშაობა, ფანტაზიაზე, შემოქმედებით აზროვნებაზე, მაგალითად, დაუსრულებელი ზღაპარი ეს ერთ-ერთი ძალიან კარგი ტექნიკა, რომელიც ეხმარება ასევე ბავშვს საკუთარი გამოცდილებიდან მოიტანოს და დაასრულოს ეს ინფორმაცია და ესეც შეიძლება გახდეს სადიაგნოსტიკო ჩვენთვის, ხო, რატო ასრულებს ესე, ან იყოს თქვათ ბავშვთან დაკავშირებული შიშები და მასთან გამკლავების მექანიზმი, ხო, ზოგჯერ არის რომ ბავშვები ითხოვენ ერთი და იგივე ლიტერატურას და ესეც ძალიან ესეთი ხელჩასაჭიდია, რომ რატომ ამბობს ეს ბავშვი მუდმივად, რატომ ითხოვს აი ამ ზღაპარს, რაღაცა მასთან არის დაკავშირებული მის სირთულესთან და გამკლავება ჭირდება ამ მიმართულებით, ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩართული იყოს ფსიქოლოგი, რომელიც ეხმარება ამ პროცესში სწორად ხედავს და დროულად ხედავს. ერთი და იგივე რომ ითხოვს, ეს ყურადსაღებია? ყურადსაღებია თავისთავად, ეს შეიძლება იყოს მასთან დაკავშირებული რაღაც საჭიროება, კონფლიქტის გადალახვა, შიშთან გამკლავება, ხო, რატომ ითხოვს ერთი და იგივეს და არ გთხოვს სხვას, იმიტომ რომ ამ დროს ის რაღაც გარკვეულ შინაგან პროცესს გადის, ხო, ზღაპარი ეს არის მართლა მომზადება და თამაშიც ეს მომზადება არის ცხოვრებისთვის და ეს როლური თამაშები, ეს სპექტაკლები, ზღაპრების ინსცენირება ძალიან კარგად ეხმარება ბავშვს როგორც განვითარებაში, ისე საკუთარ თავთან, ვთქვათ, მოხდება მისი იდენტიფიცირება და გააზრება და გაშინაგნება. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, რაზეც თქვენ საუბრობთ, მეც მომინდა თქვენთან მოსვლა. იმდენად მნიშვნელოვანია. წიგნი წიგზე მინდა ვისაუბროთ. აზროვნების აკადემიის გამოცემლობის გამოცემული წიგნი. ეს არის როგორ ველაპარაკოთ შვილებს. ეს არის საჩუქრად წამოგიღეთ. თქვენი ეს ავტორი მე ვარ დიახ ამ კი, თქვენი წიგნი. ეს კონკრეტული წიგნი არის უშუალოდ ჩემი როგორც პედაგოგის გამოცდილება. მე 2009 წლიდან ვასწავლე, 28 წლიდან ვასწავლეთი სკოლაში. ამ ფიქრმა, ამ 9 წლიანმა, ასე ვთქვათ, დაგეგმარებამ, როგორ უნდა წარმართო პროცესი ისე, რომ მოზარდისთვის იყოს საინტერესო და ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული საქმე შევეჭიდე, იმიტომ რომ მოდიან ბავშვები, რომლებიც არ კითხულობენ, ჩემთვის ძალიან კარგია ხოლმე, რაც უფრო არ კითხულობს ბავშვი წიგნს, ხო, ამ ჯგუფში, სადაც მე ვასწავლე, ასე ვთქვათ, მათ ისინი კითხულობენ მე ძალიან ბევრს. და ამ გამოცდილებას უზიარებ, ვთქვათ, მშობლებსაც, სხვა პედაგოგებსაც შეიძლება ვთქვათ, იმას გამოადგეს ეს, იმიტომ რომ როგორც ვიცი, პრობლემაა წიგნიერების მოზარდებში. ჩემი გამოცდილებით მე რასაც ვაკვირდები, ეს პრობლემა ძალიან მარტივად გადასალახია. მე ვარ მომხრე, აი ფრომს ჰქონდა ძალიან საინტერესო აღზრდის ორი გზა, ხო, რაღაც ავტორიტარული და თავისუფალი მიდგომა, ასე ვთქვათ, აღზრდისას. ჩვენი საზოგადოება რაღაცნაირად ჩამოყალიბებულია ისე, რომ ჩვენ ავტორიტარულ სტილს ვირჩევთ. მაგალითად, რას იძახით თქვენ ავტორიტარულად? დაძალებითი მე არ ვთქვათ, ფრომი რასაც შობლის შერჩეული, დაძალებითი, ან ავტორიტარული. მაგალითად ის, რომ შენ უნდა მოეწონო ვიღაცას, ანუ შენ კარგი უნდა იყო მამისთვის, დედისთვის, მასწავლებლისთვის, მოძღვრის საზოგადოება, რასაც ხო, ეს ავტორიტარული სტილია, რადგან შენ სხვაზე ორიენტირებული ხარ და სხვიდან გამომდინარე. ავტორიტარული სტილის შედეგია. შედეგია ბავშვებთან ურთიერთობისასაც ეს პრობლემები იკვეთება, რომ მათ ეს აწუხებთ, იმიტომ რომ აქვთ რაღაც შინაგანი თავისუფლების სურვილი. მე ამ საშუალებას ვაძლევ, იმიტომ რომ მე თუნდაც კომფორტულად ვუცნობ თავს. ჩემთვის განსაკუთრებით კომფორტულია პიროვნებასთან კონტაქტი, ვიდრე ვთქვათ მოსწავლესთან კონტაქტი, იმიტომ რომ მე როგორც პედაგოგს მირჩევნია ვეკონტაქტო პიროვნებას ადამიანს 8 წლის პიროვნებას ადამიანს ვიდრე 8 წლის მხოლოდ მოსწავლეს, რომელსაც მე ვეთქვი რომ ეს უნდა გააკეთო, ეს არ უნდა გააკეთო და ასე შემდეგ. ჩემს მოსწავლეებს ვეუბნები ერთ რაღაცას, რომ თავარია თქვენ იყოთ ბედნიერები. როდესაც თქვენ ხართ ბედნიერები, მე ყველაფერი გამოდის. ეხლა მე გადავშერი, ჩემი შვილი დოქტორი უნდა გამოვიდეს. ეს როდესაც მშობლები თვითონ თავისთავად ცხადია, კი, არის ეს. რაღაცა მოდელს ქმნიან, რომ ესეთი შვილი მინდა და აპროგრამ ჩვენ ხშირად აი ეს არის ავტორიტარული მეთოდი, სწორედ აღზრდის, როდესაც შენ აძლევ რაღაცა გარკვეულ მიმართულებას, რომ აქ უნდა წახდე და მე უნდა მომეწონო ესეთი. ხო, რაღაცა ვთქვათ, შენ უნდა გახდე ისეთი, როგორიც მე ამ შემთხვევაში მე მარტო მე არ ვარ, მე არის საზოგადოებრივი აზრი. იმასთან ერთად რომ მე ვცდილობ რომ ბავშვები აღზარდო რაღაც გარკვეული ეს ვთქვათ ცოდნა და გამოცდილება მივცე, მე თვითონაც ვცდილობ რომ საკუთარი თავი გავზარდო და გამოვიდე იმ კლიშეებიდან, წყობიდან. კი. თუ მარტივად შეგვიძლია ვთქვათ. მე ვარ მადლიერი ჩემი მოსწავლეების, იმიტომ მე მათგან უფრო მეტ ვსწავლობ, ვიდრე ისინი ჩემგან. ეს იციან? კი.
ამასაცეონებით ხო კაი მაგის თქვა რომ ჩვენ ბავშვებისგან ხო რამის ხომ არ დაამატებდით კიდევ კი ბატონო, კიდევ ვიტყოდი იმას, რომ გარდა 6 წლიდან 18 წლამდე ბავშვებისა გვაქვს კიდევ ინტენსიური კურსი სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის, ესეც ძალიან საინტერესო კურსია. სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის, 3-დან 6 წლამდე ბავშვებისთვის, 3, 4, 5, 6 წლის კატეგორიის ბავშვებისთვის, ესეც მნიშვნელოვანია, ვინაიდან განსაკუთრებით აი როდესაც ონლაინ სწავლებაზე გადავიდა ძირითადად ხო ქვეყანა, მაშინ უფრო მეტი საჭიროება გახდა თუნდაც სოციალიზაციის, რომელიც პირდაპირ მოცემული იყო უკვე ბავშვებში და ბავშვები როდესაც მოდიოდნენ ისეთი უნარები, როგორც არის დათმობა, გაყოფა, გაზიარება, მხარდაჭერა, წაგება, მოგების განცდა, ვთქვათ, თანაგანცდა, თანაგრძნობა, აი ესეთი უნარებისგან იყვნენ ფაქტიურად ძალიან დაცლილი და დიახ და ამიტომ ეს კურსიც ესე ვთქვათ ერთგვარი მხარდამჭერია ამ ასაკის ბავშვებისთვის და ეხმარება მათ გაძლიერებაში, განვითარებაში და შემდგომ უკვე მზაობაში სკოლისთვის. დიდი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ ყველაფერში, რა თქმა უნდა. მადლობა. ჩვენი ღვინო ხომ არ გასიჭეთ. თქვენს გადაცემას და თქვენ გაგიმოჩნდეთ.